მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. დღეს ტელეკომპანია ახალი საქართველოს ეთერით. ეთერშია გადაცემა კულტურა და საქმიანი ადამიანები. დღეს წარმოგიდგენთ გადაცემის მეორე ნაწილს, რომელიც ეძღვნება იმერეთი გველოცავს ახალ წელს. მე კი ამით გემშვიდობებით ძვირფასო ტელემაყურებლებო და ვნახოთ ვიდეო ჩანაწერი. მადლობთ ყურადღებისათვის. ახალი წლის მომბრძანებისას და ძველი წლის გაცილებისას, რომ ჯობია სადაც არ უნდა ვცხოვრობდეთ, ყველა ქართველი თვლიდეს, რომ მისი ეზოდან იწყება საქართველო. ყველა ქართველი კამათობდეს და იცავდეს ამაზრს, რომ არა, ჩემი ეზოდან იწყება საქართველო და მე ვარ პირველი მეციხოვნე, მე ვარ პირველი მასპინძე. მე ხედავ პირველად ამოსულ მზეს. აი ჩემთან იყივლებს ეს მამალი, ცეცხლოვანი მამალი. პირველი იანვრიდან მთელი წელიწადი და მე ვიქნები მთელი საქართველოს მასპინძე. ყველა ქართველი ასე უნდა იცავდეს ამ არა ბატონებო, ჩვენ კარგად ვიცით ეს ამბავი, ხო? გაიხარეთ. გმადლობთ ბატონებო. გმადლობთ ამ სიყვარულისთვის. მე ერთი რამე ვიცი. ამჩემდა, ავიჩემი ამ ბოლოს ასეთი რამე. თქვენ ხო ემზადებოდით და ბატონებო აი ამ ორგანიზერისთვის. ჩვენ იმერლები ყველგან, ონშიდაც, ვანშიდაც, წალდუბოშიდაც, საჩხერეში, ჭიათურაში, ტიბულში, ზესტაფონში, ღარაგაულში, თერჯოლაში და ქუთაისში, სულ ყველგან ასე ჩამოვყალიბდით, რომ გინდა თუ არა ეზო უნდა მოვატყო, იმიტომ რომ ვინმე მოვიდეს, მზად უნდა დავხდე. აი რა კარგად გაკეთებული ეს ყველაფერი. სახლი უნდა მოვატყო, იმიტომ რომ ვინმე მოვიდეს. უბრალოდ ჩვენებურად რო ვთქვათ, რო ვინმე მევიდეს. დიახ ბატონო, იქ სახლში ავეჯი უნდა შევიტანოთ, იმიტომ რო ვინმე მევიდეს. ბატონო, ეს ამიტომ და წურის და ვენახი უნდა მქონდეს, იმიტომ და ღვინო, რო ვინმე მევიდეს. ბატონო, წიწილი უნდა მყავდეს, რო ვინმე მევიდეს. და გაიხარეთ, თქვენი ჭირივეთ სტუმარ მასპინძლობა რომ მოიშალოთ ღმერთმა. კარგი სტუმარი უნდა აგილიოთ, გამჩენა და იყავით ყოველთვის მზად, კარგი მასპინძლობისთვის. გაზარდეთ შვილიშვილები ამ სიყვარულში და ღმერთი შეგეწევათ ამ სიკეთისთვის. გაიხარეთ, გილოცავთ დამდეგ ახალ წელს. მადლობელი ვიყოთ უფლის, რომ შეგვიძლია. მე 56 წელი გავაცილე უკვე. ვიღაცამ ცოტათი მეტი, ვიღაცამ ცოტათი ნაკლები, მაგრამ ეს დრო ხო არ გაჩერდება და იაროს ამ დრომ და გავაცილოთ ყველი წელიწადი. რატო სიკეთე, რათა ვავარავოთ მომავალში ბევრი სიკეთე. გაიხარეთ, გილოცავთ. დიდი მადლობა ყველაფრისთვის. მისი მადლობა. ეხლა ის დროა, რომ მე ალბათ მოგახსენოთ რა ხდება დღევანდელ ჩვენ საღამოზე. ეხლა ნეილა ზენიჩი ავიწევთ ალბათ და აჟურში მოვა ცოტა საღამო, იმიტომ რომ დღეს კონკურსები იქნება საუკეთესო სუფრის თამადა, ნუ ყველა თამადა და ყველა სუფრა საუკეთესო, მაგრამ მაინც ესე მინდა რომ გამორკვეთო საუკეთესო სიმღერა, საუკეთესო ლექსი, საუკეთესო აუქციონი, ვინ რომელ და რამდენ ყვავის აჩუქებს მისი სუფრის მანდილოსნებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და რაც მთავარია, ყველაზე საუკეთესო ის, რომ თვიჩა მაღლაკელი ძეთა გუჯა ეხლა სცენაზე მომზადებიან და ცოტა გაისუსა დარბაზი და რაღაც არჩევია ახალ წლის ღამეს ეგეთი.
Aripaciana, czemu წარდგინება, რომელიც იწერება და რომელიც
ძერება ისე გამახარა ჩემი მეგობრები. მე ბატონი მეუდი ბატონი ამ მურმანი ჩემი ბატონი ზურიკო ყველა ქუთაისის მასპინძლები ქუთაისები წარგიდგინეთ მაგრამ ალბათ ოვაციებს ვერ გამოხარენ შეხედავდით როგორ გამოვხადე და ის მართლაც უცნობი მეგობრები ბატონი მე მეგობრები ბატონი მამათი ერთა ჩემი მეგობრები ერთი ზიფრით მოვიდნენ იმიტომ რომ ვერა დაწითური ხეკობა ჩემი დღეა რომ მივედი მოვედი მივედი მოვედი და ისე საცოდავად ვესაუბრე ბატონ ბატონს თალბატონო ნანა ერთი თუთი მომდადი თუ შეიძლება აი ჩემი მეგობარი თავის თანა მეინახებ თან ერთად თალბატონი ნანა ბიოლი არის ჟურნალისტი თავის თავად რომელიც გადაცემა საქართველოს ბატონო მე ერთი თუთი აგენ გადაცდა ხო მიესალმოთ აუდიტორია იმიტომ რომ ყველა აქამდე მოვედით და ამიტომ რომ დარჩეთ უყურადღებო ერთბაზო საზოგადოებას უერთდები კამპანიას გილოს ალთანზე გასაძეს ისურვებ ყველა პედაგოგს აი ესეთი მომბოს გასაგებია პროცესისგან ეხავს ზიგენის ბედნიერებს ამბობთ და ყველა გაკეთ მოგალეს გილოს ალთანზე დაიხარეთ დიდი მადლობა მოდით ფასო მეგობრებო მე მინდა პირველი საძერძელო თამადა ისევ და ისევ ბატონი თემურს უნდა ვთხოვო აი და მინდა რომ პირველი საძერძელო თქვას ყველა სუფრაზე მიგო თავისთავად მაგრამ ბატონი ჯენვარის სამი აკადემია და კონკურსია ბადანო თამადაშიც რა ხდება? ვინ ფასობა მეგობრებო? ჩვენ ერთმანეთს მიულოცეთ ახალი წელი, ერთმანეთს მოეწერეთ. ეს შესანიშნავი საღამოც თანდათან უფრო ეს შენის და მე მიდება რომ თორე აბოჭი და აბი საღამო გამოგიერთეთ ჩვენ და ეხლა მე მინდა ჩვენ საქართველოს ძლიერა ეს ქვეყანას მიულოცო ახალი 2017 წელი. ალბათ თუ ხელი მალათთან თაგამანახეთ საქველმოქმედო პირდაპირი გადაცემა ფილარმონიის დიდი და საკონცერტო დარბაზიდან და სამწუხაროდ ძალიან ბევრი შეჭირებული. ძალიან ცუდი სენი დაავადებული. თვითონ და სულ ახალგაზრდობა როგორ ხდება დღეს 2017 წელს უკან ახლა ალბათ ვერც ერთმა თქვენთანგან ვერ უყურე გადაცემა დაუღებელია და ვერცმა საქართველოს უმრავლოს ისეთი ხალხი როგორც ხდები ალბათ იმ გადაღებს ოჯახს რომლებსაც სამოთახიანი ბინა გადასცეს იმაცე ბედნიერი ახალი წელი ალბათ წელს არავის არ იქნება საქართველოს მე მინდა ყველა შეჭირვება ყველა ის წუხი 2016 წელს წაიღო და 2017 შემოგზავნებული პროცესს ქვეყანაში სიკეთით, ბარაქით, ყვავით, ჯანმრთელობით რაც თავარია და ჩვენს მომავალთაობას უსურვებთ რომ ესეთი სიკეთე და სიხარული არ მოუშალოთ ღმერთმა. ჩვენ სამშობლოს, ჩვენ ქვეყანას გაუმარჯოს. ბატონო ჯემალ, ალაერდი შენთანა ვარ. სამ შვიდობისა ძველს მიმავალი ხომ გული წყდება რომ ერთი წელი შეებადა ჩვენს ხელოვანებას დავით ფელცის ქვეშეთის სიამიწდება დედამიწაზე შენს მობრძანებას გაუკოდროები წლით დაუმერდით მაგრამ მაინც დიდი იმედია მაინც დიდი სიხარული ოცნებების აღწერის წელი მოხდება ჩვენი ქვეყნის გაფრიანების გაძლიერების ივერია გავწყინდება გაგიმართო შემოდის ფასო ეს ახალ უძველეს ქალაქში ულამაზეს ქალაქში სიმბოლურია რომ საქართველოს გამაერთიანებელი მაგრად მეფე ამ მეფე აფხაზსა და ქართველთა წმინდა სინოდმა წმინდანა დაღიარა ქართველთა ამ სიმბოლურია როგორ 2017 წლიდან დასწრებულიყო ჩვენი აღმაფრების ან ჩვენი გაძლიერების გაფრთიანების დიდება საქართველოს
ვინმე ჩემს იმერე, ჩემს ქუთაის, ჩემს ხო, ჩემს თეთრ. ჩემო ვიფასება ვნებო. მიმისალო გამსახურებელო და თეთრ დამოუდგე, საქართველოს დაუმარჯოს. და მე თავს უფლებას მიცე, მამ მამას ფორზე, ერთი ლამაზი ლექსიკი და მიუძღვნა ჩემს ქვეყანას. გამარჯო, ჩემ ქვეყანას გაუმარჯო. დევივით გარამ თები. თებზე თეთრი ისრია. ეკითხება წარი ფოტოს, ეს ქვეყანა მისია. ვისედა ვინც აშენებს, ვინც ამშვენებს, მისია. ის ვინც გულით ქართველია, ხორციან და სისხლია, მაშ ქართველმა იქართველოს. ამ თებით და ამ ბრელით, შურის თვალი აცილოს, ამლელის და ჩამლელის. ასახდენი უნდა ახდეს, უნდა ითქვას საქმელი, გაუმარჯოს საქართველოს, ქართული და ქართველი. ეს ჩემი საქართველოა, ჩემი ლექსი და სიმღერა, ეს რუსთაველის დედა, ვინც იავნანა ვიმღერა სტალინის სიჭაბუკილა, შენი თები და გორები, სადაც არ უნდა წავიდე, შენს მიწას ვიამბორები. ამდენ მდინარეს ადნახავთ, გიჟვას, ანკარას, აქოჩხრილს, ამდენ ქვას და ღობს ადნახავთ, ციცაბო კლდიდან ჩამოყრილს, ტყვარი, რიონი, ენგური, თერგი, ლიახვი, არაგვი, მე ზღვაში წვეთი ვახსენე, გოფწყლის ულები მარადი. ან შენ კურორტებს ვიმოთვლის, ან შენ ძეგლებს და დიდებას, ან შენ ვაჟკაცებს ხიცხი მოსით, ან ხილს, ან სტუმრის მიღებას. მათზე სიმღერა ბევრი გვაქვს, ბევრი შემოგვჩარ ექსებით, მე მიყვარს შენი მთავარი, შენს მოდგმას ვიალერსები. ჯურის უღელტეხით შეხედოთ, თუ დარიალის ხეობას, იქ, შორს, სვანეთში უშბაკი, უდამ ჯმუხი და მგზაკვარი, მიუკარება, ჯიუტი, გულჩათხრობილი მაყარი, რომელი ერი კვეთელდა. კლდეებში ციხე დარბაზებს, რომელი დედა უზრდიდა სამშობლოს ამდენ მალხაზებს, მსოფლიო განციფრებულა ხალხო, იყალთოთი და გელათით, სხვანი, სხვანი, დინარის წყალსვამდე, აკი წყაროს წყალს ხელადით. გაუმარჯოს საქართველოს, ქართულით და ქართველით. მოგეფერებით ხალხო ჩემო და მე მინდა თერჯოლის ლამაზ ანსამს ხოლობ ერთი ლამაზი სიმღერა გაგრძელოს საქართველოზე. უკვე კონკურსი დაწყებულია, მე მინდა რომ მოგესალმოთ, მოგეფეროთ და ჩაერთოთ ამ ლამაზ საღამოში თავიდან ბოლომდე. ხო, ჩემო ძვირფასო ბიჭებო. Oh,
Thank you.
დაგვიტოვან ამ გვიტმა საშიელი ხმა, მაგრამ განწყობას ვერაფერი ვერ უქნა. ესე იგი ხმა ვერ მოგჭამა. ამიტომ წინასწარ მოდის გიხდით ჩემი ჩახლეჩილი ვოკალისტის, მაგრამ მაინც გულით და სულით გიმღეროთ როგორც შეიძლება. That's what my shit's been here for. That one.
Thank you.
Thank you.